თბილისის ზღვა შესაძლოა სასაფლაოდან ჩამდინარე გრუნტის წყლებით იყოს დაბინძურებული. ერთპერტმა გარემოს დაცვის საკითხებში თარტყემელაძემ ამ საკითხზე მუშაობა რამდენიმე წლის წინ დაიწყო. ის ამბობს, რომ თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე დიდი რაოდენობის გრუნტის წყლებია, რომელიც წყალს აბინძურებს. ეკოლოგები თბილისის ზღვის წყლის ბაქტერიული ანალიზის ჩატარებას ითხოვენ. Experti garemos datsvis saketxebshi Otar Tqemaladze Tbilisis zghvis tsqlis dabinzurebis shetsqvetis miznit sadrenajo sistemis moqobasa da bakteriologiuri analizis chatarebas itkhos. Es autsilebulat gasatvalisnebeli saketxia da autsilebulat es unda shechertes albat ak am sasaplos shemdgomi funktsionireba rata ar moxtes Tbilisis zghvis gruntis tsqlebit sasaplodan chamovali gruntis tsqlebit გაჭრიანება ასე ვთქვათ. კოლეგის ვარაუცეთ ახმება ეკოლოგი ნიკოლოზ მჟავანაძეც. მისი თქმით სასაფლაოსა და თბილისის ზღვას შორის დაშორება 300 მეტრამდეა. ის წყლის დაბინძურების თავიდანაცილების გამოსავალს სასაფლაოს კონსერვაციაში ხედავს. ეს გრუნტის წყლები რა თქმა უნდა ჩადის. ჩვენ რა თქმა უნდა სასაფლაოს დახურვის წინაამდე კი არა ვართ, უბრალოდ უნდა მოხდეს კონსერვაცია, ანუ აღარ მოხდეს აქ დასაფლავება, რაც არის ეს დარჩეს და მოხდეს სადრენაჟო სამუშაოების ჩატარება. თუ რა დონის რა იქნება ეს სადრენაჟო სამუშაოები, ეს უკვე უშუალოდ ექსპერტებმა უნდა დაადგინონ. მერიაში ამ საკითხზე მეცხრე ახთან კომენტარი არ გააკეთეს. ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერში კი განაცხადეს, რომ თბილისის ზღვის წყალს მხოლოდ სარეზერვოდ, მრავალგზის გაფილტრ ის შემდეგ იყენებენ. არსებული პრობლემის შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ არც გარემოს დაცვის სამინისტროში. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის თანამშრომლებმა მერიაში სასაფლაოს კონსერვაციის შესახებ მოთხოვნა უკვე გააგზავნეს.